ორი თებერვალი 2015 წლის შემ ზამთარი. ამოვედი გუშინაც, პირველ თებერვალს გაიხსნა კალმახის სეზონი და იმდენი ხალხი იყო, ნევსი არ ჩავარდებოდა. სულ გადახლართვა და ასე შემდეგ. დღეს უკვე აღარ არის ბევრი ხალხი. 2 საათი ვითევზავე და ძალიან გამოფილი ვარ. მართალია შარშანდელი სეზონი რეკორდი ვერ მოხსენი, მაგრამ მაგერა კაი ზომის დავიჭირე ეს მაინც. ის თუ ხალე ერთი კიდე პატარა. 25 ინჩია, სანტიმეტრებში ვერ კვევი უკვე. ჩამოვალ სახლში და გავზომო, მერე იქაც გადავუღებ სურათს. ვერ ეს ჩემი ანგესები. რა აღარ ცადე. მაგრამ არც ერთ ხელოვნურ სატყუარაზე არ მოვიდა. ყველა დავიჭირე ბერკლის. Really? აგერა ახლა ჩემი ადგილი დაუთმებს და პირველივე გადაგდებაზე დაიჭირა თანა ოქსენი რაც უნდა გაეკეთებინა. დროებით.